უკეთდება პირველი კომენტარები არასამთავრობოების, მედიისა და პოლიტიკოსების მხრიდან. პროკურატურის ქმედებას უკანონო და პოლიტიკურად მოტივირებული უწოდა ორგანიზაციამ სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის. განცხადებაში ნათქვამია, რომ იუსტიციის სისტემა ოპონენტების დევნის, ხალხის დაშინების და თავისუფალი პრესის მიმართ რეპრესიების გატარების იარაღად იქცა. სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის კატეგორიულად გმობს ხელისუფლების მცდელობას გახადოს მედია მის მიერ მართული და ტერორის გამოყენებით გაანადგუროს კონსტიტუციურად აღიარებული ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება. Global TV-ის დაყადაღების ფაქტს არასამთავრობოები გამოეხმაურნენ. მათი შეფასებით გლობალის ტექნიკის დაყადაღება გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაა. არასამთავრობოები სასამართლოს გადაწყვეტილებას განაჩენის აღსრულების შესახებ არასამართლიანად მიიჩნევენ. დღესდღეობით ჩვენი ხელისუფლება ახერხებს და ძალიან გულმოდგინედ კეტავს და კრძალავს ალტერნატიულ აზრს და ალტერნატიულ წყაროს ინფორმაციისას, განსაკუთრებით ეს ეხება რეგიონებს და თუ გლობალ ტივი აკეთებს თეფშების დამონტაჟებას, ვფიქრობ, რომ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ დადებითი შედეგის მომტარი ჩვენ საზოგადოებაში და სწორედ აი ამას ეწინააღმდეგება სასამართლო გადაწყვეტილებაც, რომ მოსახლეობამ არ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია. ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები ძალიან ძიმედ უნდა მიიღოს სახელმწიფომ, იმიტომ რომ ეს უშუალო კავშირშია მედიის ხელმისაწვდომობასთან, ქვეყანაში და პლურალიზმის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობასთან. ამიტომ მსგავსი გადაწყვეტილება ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან ძიმედ აისახება გამოხატვის თავის უფლებაზე და მედიის გავრცელების საკითხებზე ქვეყანაში. ეხლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ მათ გააქვთ ეს ტექნიკა ადგილიდან, თუ კი ეს მართლაც ასე არის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა აქ კანონის დარღვევას ექნება ადგილი, იმიტომ რომ კონფისკაცია და დაყადაღება არის სულ სხვადასხვა რამე.